ეს გავწმინდე და ძალიან ბზინავს ხოლმე, როცა ახალი ის არის გაწმენდილი. ჩვეულებრივი საპნით ვწმენდაო, რა ვიცი. კაფით საპნისა და მე წყალი. ვერცხლია. ეხლა კომენტარები გამოვაქვეყნე გოგოებო, როგორ ხართ? ჯერ მოგიკითხოთ. კულონი რო დავიწყე ეგრე. მოგესალმებით ყველას, მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით. გაკეთება ძალიან ძნელია. კომენტარები გამოვაქვეყნე და გუშინ ჰეგინეზე რო გითხარით. შვილები რომ მოვუმატე, ზუსტად არ ვიცი, ხო, არ ვიცოდი ზუსტად რამდენი, ვიცი რომ ბევრი შვილი ყავს და ძალიან საყვარელი ქალი არის, ძალიან და თქვენ დამიწერეთ ახლა რომ 5 ყავსო. გავუმრავლე მე შვილები. მაინც 5 ხო ცოტა არ არის და ძალიან ისა, რა ქვია, მოხერხებული და ძალიან ისეთი ქალია რა. სასწაულად გეგმავს თავისი ოჯახის ამბებს. აი თვითონ რო აკეთებს თან საჭმეს და ხშირად არ ვუყურებ, ალბათ თქვენ უფრო უყურებთ ხშირად გოგოებო. რამდენი ხანია იცით არ მიცქერია მაგ ქალისთვის, ძალიან დიდი ხანია და ვიდეო ამომიგდო, ეხლა საყიდლებისა YouTube ხო ეგრე გაჩვენებს, როცა რაღაცა ვიდეო გავარდება ხოლმე, მე ყველას უგდებს იმ ვიდეოს. ხო და ძალიან ბევრი რაღაცეები იყიდა და ეგ ვიდეო ამომიგდო და მაგიტომ შევედი. და მე ისე მომნატრებია სხვა ვიდეოებსაც გადავხედე რაღაცებს ვუყურე. ზოგს გადახვევი, ზოგს ესე, ზოგს ისე და ვუყურებდი რაღაცა ვიდეოებს და რავი. სტუმრებიც რო ხშირად ყავთ ხოლმე თან. ამხელა ოჯახი აქვს თვითონაც და თან სტუმრიანი ოჯახი. და ყველაფერსო ესე ძალიან კარგად ახერხებს და შვილებიც მე მგონი გუშინ ეს რაღაც ამბობდა ჩემი შვილიო. ქმარი ეუბნებოდა რომ ძვირიანი კიდევ ხორციო რომ უფრო კარგი გამოვაო საჭმელიო და ეუბნებოდა რომ მინდაო რომ ჩემ გოგომ ივარჯიშოსო. ალბათ შვილსაც აღებინებს ვიდეოებს ხო დააწყებინა მე მგონი უფროს შვილს გოგოს. იმასაც აქვს მგონი იუთუბერში და ყველაფერს ისე ორგანიზებულად რო აკეთებს, მაოცებს მაგისი ისა რა ქვია. ეს ძალა, ენერგია და რაღაცნაირია, რა ვიცი. ზეიმი არის მაგის გარშემო სულ. ეხლა მათ ეს უნდა გავიხო ბრინჯი და მოვიდოღოთ ყავა. დღეს აი რაღა მაქვს ეს სისაურის ყავა რო ვიყიდე ნახეთ. ისეთი გემრიელად დავლივი ოღონდ რომ ღირს გოგოებო 6 ლარი. ისიც არ არის უკვე ნაკლები რა.
ამას შენ თვალწინ მაინც გიფქვავენ და ხედავ რომ ნამდვილად რაც არის. ისინიც უკვე ძვირიდის დაფქულები ორ ნაბიჯში. ფასდაკლებით არის ხოლმე მე მგონი 4 ლარად არის ხოლმე. ეგრე. თმები დავიბანე, ესე იგი ჩემ თმეებს ყოველ დღე არ უნდა რა, არ სჭირდება დაბანა, მაგრამ მესამე დღეს თუ არ დავიბანე უკვე ვეღარ დგება ლამაზად თმა და 3 დღეში ერთხელ ვიბან ხოლმე. ადრე ვცდილობდი რომ მოდი იქნებ თმა შევაჩვიო და არ დავიბანო 3 დღეში ერთხელაც. გადავწიო 4 დღეში ერთხელ დავიბანო, იმიტომ რომ არ არის კარგი ძამში რა. What for daddy? ეხლა ამოგიღე. არ არის კარგი ხშირად დაბანება. ხო და მინდოდა რომ გადამეწია ცოტა არის არაფერი. მომემატებინა 1 დღე 2 დღე და უფრო გვიან დამებანა, მაგრამ ვერა. ცადე, მაგრამ ვერ არ გამომდის ეგ. დედა ჩემა. ერთი თვე რო არ დაიბანოს თმა და ჩემი დედამთილიც ეგრე იყო. ისეთი კარგი სუნი ქონდათ ხოლმე. ჩემ დედამთილს ძალიან კაი სუნი ქონდა თმაზე, შამპუნისა ისე. და დედა ჩემიც ეგრე არის, არ ეტყობა. არ ვიცი, თმები დასაბანი არ უხდება, დედა ჩემს თმა. რა საინტერესო რამეა ეგ. და თამრიკო ზუსტად ეგრე იყო, აი რო გესუნა თმაზე. რო არ დაებანა ეხლა ერთი თვე არ გადიოდა რო არ დაებანა, მაგრამ რო არ დაებანა დაუშვათ 10 დღე. ყოფილა ეგეთი შემთხვევა და გესუნა თავზე ქონდა შამპუნის სუნი. არანაირი ცხიმის სუნი არ ქონდა. და თმებიც კარგად გამოიყურებოდა ლამაზად. მე და ნიკა აი მათეს უფრო მათე ჯერ ბავშვია რა ვიცი ვერ მიხვდებით. მე და ნიკა ესე ვართ, მესამე დღეს დასაბანი გვაქვს. გარეთ რო ვერ გახვალეკდე. თან არ მომივიდეს ეს ხო ფრთხილო. ქუშინდელი უჯერო ლაპარაკო ხოლმე მაგროს უსვათ წამოვა. ისეთი კარგი იდეები მომაწოდეთ გოგოებო, ნუ რა ვიცი. პირველ მომწერა მგონი. კიდე სხვამაც მომწერა სახელები აღარ მახსოვს ზუსტად ყველასი, მაგრამ არასოდეს არ გამომიცვლია მე ღვეზელების სოკოსი. არასოდეს. არც მიფიქრია მაგაზე რომ გამომეცხო. რა კარგი იდეა მართლა. იქნებ ღვეზელი უფრო შეჭამო ჩემმა ბიჭებმა. სოკოს არ ჭამენ ესე, მე როგორც ვაკეთებ, გაკეთებ, ეგრე არ ჭამენ. შეიძლება. მოსელები არ შეჭამ. და ჩვენ შევჭამთ, რატომაც არა მივირთმევთ
ძალიან კარგად. მოდი დედი. მოდი. შემოსიყვარულო. მოდი. აი ამოგიგე და წაიო ჭამი დედი. პური ცხوار გინდა მათე, არა პური რაღაც უნდა ბრინჯს, ხო? აჰა, წაი. მათე. მოდი და გაიტანე. არ უნდა პური აღარ უნდა. ანუ ყავს ეს პილპილით ნათის ბრინჯი ძალიან მოსწონს. ჩვენ ხარ გავიდეთ იქით ჩამოვჭდები, მაგრამ რაღაცებს უსმენს ხოლმე და იმიტომ არ გავდივარ იქით, ხოლმე მე ხელი გვეშლება ორივეს. ანუ ნიკამ და გამორთოს ან მე ფასტიურას და რა ვიცი. აი გავუტან ამას და იქით მაქვს ტკბილეული. ესენი ისე მომწონს ყავასთან. ეს უბრალო კამფეტები. რა ვიცი. კიდე იცით როგორი კომენტარი მომივიდა. ხო კომენტარებს ვერ ვკითხულობ, წავიკითხავ ხოლმე ახლა უკვე ჩემი ტელეფონი რომ ექნება ხელში და ახას რო ვიყიდე. და იმითი რომ გადავიღებ. ნიკას უყიდეთ და ძველი ისე გაფუჭდა რომ ვეღარ ითულა. რა იქიდან წავიკითხო. ტკბილსაც ჭამო, მომწერეს. თითქოს არაფრით არ იზღუდავ თავსო და როგორ ახერხებ რომ წონაში ვარ იმატებო. მაგაზე ვფიქრობდი გუშინ. გოგოებო და არ ვიცი. ზოგჯერ მეც მიკვირს ხოლმე ეგრო წონაში საერთოდ ვერ ვიმატებ ვერც 1 კილოს. თავიდან რო დავიკელი, მე მგონი 1-2 კილო ვერც ვიწონები კარგად ამ ჩემს სასწორზე, მაგრამ ხომ მატყობთ რომ არ ვიმატებ წონაში. 1 კილოს და 2 კილოს ახლა რავი როგორ შევატყობთ, მეც ვერ შევატყობ. მე შეიძლება შარვაზე შევატყო, მაგრამ თქვენ ვერ შემატყობთ 2 კილოს მომატებას. არ ვიცი მეც, ხანდახან ვფიქრობ ხოლმე რომ რატო ვერ ვიმატებ საერთოდ. ნორმალურად ვიკვებები. ტკბისაც ვჭამ, აი ხო ხედავთ. მთელი დღე არ ავჭამ, ხა დილით რო ვჭამ ამას ხოლმე მორჩა. მე აღარ ვჭამ ტკბის. ყავას ვატან მარტო. თქვენთან ერთად. ხო და არ ვიცი აღარ ვიმატებ წონაში. ჭიყვი გავიკონტროლე ახლა, არაფერი არ არის, ყველაფერი სუფთა არის. მაგრამ აღარც ვიკლებ, ალბათ არ უჭამ ზედმეტს. ესე გამოდის. ზედმეტს არ უჭამ, იმდენს არ ვიღებ კალორიებს რომ მოვიმატო. თან კალორიებსაც არ ვითვლი მე. ჩემი კუჭი მაგზნობინებს ხოლმე თვითონ, როდის უნდა გავჩერდე. არ მინდა კალორიების თვლა. პურს ვცდილობ რომ არ ჭამო. სიმართლე რომ გითხრათ. რასაც ვაცხობ, იმეებსაც ჩემ გამომცხვარს ვჭამ ხოლმე. ერთი ცალი ღვეზელი ვჭამე რომ გამოვაცხე. 2 ცალი ფუნთუშა ვჭამე რომ გამოვაცხე, 1 ცივი, 1 თბილი მაშინვე. და რა ვიცი. ცოტას ყველაფერს მივირთმევ და წონა დადგა გაჩერდა ერთ ადგილზე. დილით
ძალიან ადრე არ ვჭამ, არ მიწევს ეგრე, იმიტომ რომ ვდგები, მე რაღაცებს გავაკეთებ ხოლმე, ჯერ პირველ რიგში რაც მაქვს, მივხედავ ყველაფერს, მოუწესრიგდები, გადის ამასობაში 1 საათი, ისედაც 10-ზე ვდგები ხოლმე, ხან 11-ია ხოლმე დაწყებული და მიწევს დილით გვიან ჭამა. სპეციალურად არა. ეგრე ხდება. რო გვიან მიწევს და საღამოთიც ძალიან ადრე არ ვჩები ჭამას, 9-ზეც მიჭამი. 9-ზე. იმაზე იქით აღარ ყო. ვცდილობ რომ არ ვჭამ. წრის. და სახლის საჭმელი ჩვენ არაფერს არ ვიძახებთ. ხო ხედავთ, სუსახში ვაკეთებ საჭმეს მე. რასაც ვაკეთებ სახში ყველაფერს. მივითმე ყველაფერს. მაგრამ არა გარეთ. მომზადებული. ქუჩის საჭმელი, ქუჩაში რო ყიდულობ, საცხობებში რო ყიდულობ, თუ გიწევთ გოგოებო, არ ვიცი ახლა ყველა ვცდილობთ უკვე რო არ ვიყიდოთ, ხო? ხანდახან ხოლმე აი ძალიან იშვიათად ახლა მათეს შაურმა ძალიან უდოდა და წავედი და მარტო მათეს ვუყიდე. ჩვენთვის არ გვიყიდია. იმ დღეს ნიკას ვუყიდეთ. მათ ეგოში იყო და მამა მოყიდა ნიკას და აი ესე იშვიათად ყიდულობთ ხოლმე, როგორ არა. მაგრამ აი მე რამდენი ხანი არ მიჭამია, არ მახსოვს, როდის ვჭამე ბოლოს და არც მინდა. გულიც არ მიწევს, რომ ვიყიდო და ვჭამო, თორე ვიყიდიდი. ნამცხრები ადრე ძალიან მინდებოდა ხოლმე, ღმერთო. ძალიან ხშირად ყიდულობდი მე ნამცხრებს, ყოველთვის ხო ვერ ვაცხობდი სახში და ეხლა გვერდზეც არ მეხედება ნამცხრისკენ. ძალიან შემეცვალა გემოვნება. მოთხოვნილებები საჭმლის მიმართ, ტკბილეულის მიმართ. ძალიან შემეცვალა და სულ ვამბობ ხოლმე და ეხლაც გეტყვით, რომ 40 წლამდე მოვასწარი, რომ დავიკვლი წონაში, მე ძალიან რთული. ძალიან რთულია რა. შესაძლებელი როგორ არ არის? არის, მაგრამ რთულდება 40 წლის მერე წონაში დაკლება და შენარჩუნება უფრო რა თქმა უნდა, ეგეც არ არის ადვილი, არ არის. არა, არც ეგ არ არის ადვილი. მაგრამ უკვე დიდი დრო არის ვინ არჩუნებ ამ წონას. თან ისე რომ აი რავი, ძალიან კარგად ვგრძნობ თავს, რა რაღაცეებს არ ვიზღუ და ვის რაღაცები არ მინდა უბრალოდ რასაც ავჭამ. გამოძახებული საჭმელი ხო საერთო. არასოდეს მთელი თბილისი უკვე ვიცი რომ იძახებს, აი გია მეუბნებოდა რომ ერთი კლიენტიო რა წავიყვანეო მით მანქანით რა ტაქსით და მელაპარაკებოდაო ჟანაო რომ კიდე კარგიო რომ ეს რესტორნებიო და ისინი არსებობსო უკეო რა ესე შეგიძლიაო ყოველდღეო გამოიცახო საჭმელიო, იმიტომ რომ სახშიც უკეო არ მიჭდებაო მაღაზე იაფიო რომ გავაკეთო და დროსა და მაქო მაგისიო ვმუშაობო და ყოველ დღე ვიძახებ საჭმესო. ან მიდიან და რესტორანში ჭამენ, ან კიდე იძახებენ. და მე შორენასაც ველაპარაკები ხოლმე რა მაგაზე, იქ არის ეგეთი რესტორანი, მე მგონი ამ თემებზე ვლაპარაკობთ ხოლმე რა მე და შორენა და მე მგონი თევზის რესტორანია, სადაც შეხვარ საფრანგეთში რაღაცა ფიქსირებული თანხა არის და რამდენიც გინდა ჭამე. ცოტა არის გადასახდელი და რამდენი თევზიც გინდა, იმდენი ჭამე, როგორიც გინდა, მგონი ტკბილეულიც არის რა, რესტორანი ყველაფერი. რამდენიც გინდა, რაც გინდა ჭამე. ხო და ახაც თუ შემოვიდა ეგეთები, მე ნახეთ რა ვიცი რა, სახში მართლა აღარავინ გააკეთებს საჭმელს. ხო და შორენა მეუბნება ხოლმე რომ იმ დღეს მეუბნებოდა თევზი ვიყიდეო ჟანაო და ისეთი ძვირი გამომივიდაო მართლა ჯობდაო იმ რესტორანში წასულიყავიო. ეხლა მომაკონდა რა მაგაზე. მაგრამ როცა ბევრნი ხართო სახში, აი თქვენო, 4-ნიო, ხო?
4-ზეო გაწყობთო უკვე რომ სახში გააკეთოთო ყველანაირ ვარიანტში უფრო იაფი გამოდისო ვიდრე რესტორანი და ერთ ადამიანზეო ჯობიაო მართლა წახვიდეო რა ვიქო რო შეხვალ 4-ზე უნდა გადაიხადო ეგეთ რესტორანშიც კი და ჩვენთან რო არის რესტორნები ახლა ისეთი ცეცხლის ფასებია გია მუშაობდა მანდ და მე ვიცი რა ცხის მანდ ძალიან ძვირებია ყველაფერი მანდ ერთხელ რო წავიდე რა ვიცი იმასაც იმასაც ვერ ვახერხებ ერთხელ რო წავიდე ბავშვები წავიყვანო ისე მინდა ერთხელ წავიდე იცი რა მინდა აჭარული ხაჭაპური წავიდე და აჭარულ ხაჭაპურზე ბავშვებიც წავიყვანო და მივისვათ მაგას სახში ვერ გავაკეთებ არ ვიცი რატო ვერ გავაკეთებ ხა მაგრამ გავაკეთებ მაგრამ ეგეთ კარგს არ ვიცი როგორც რესტორანში აკეთებენ ისინი უკვე დასპეცებულები არიან ესეთი ამბები რა ვიცი დღეს მშვენივრად დაიწყო დღევანდელი დღე მოღრუბლულად გარეთ მოღრუბლულია ისევ კლინიკაში ვარ წასასვლელი ზოგი პასუხები 10 დღის მერე იქნება მაგრამ ერთი პასუხი დღეს უნდა იყოს და გამოვიტანო მჭირდება ეგ ფურცლებიც ვიცი ყველა პასუხი მაგრამ მჭირდება რომ ექიმს ვაჩვენო არის ეს და ესეთი ამბები ჯემოსიხარულებო როგორ მიყვარხართ შენო არავის არ ბაწავო შენო შენ ხარო კი ესე არის მე ვარ ყველა ჩვენ ვართ მე რომელ ვიდეოსაც გამოვეხმაურე გუშინ გოგოებო ის გოგო ხო იცით ყველა ვინც არის ისეთი განსხვავებულია თან ისეთი განსხვავებულია და ისეთი საყვარელია რავი აი როგორ შეიძლება რო გული ატკინო ეგეთ ადამიანს აი საერთოდ არავის არ ბაძავს თან და ეგეთ ადამიანს რომ ხო შეიძლება ვიღაცას რაღაცით ცოტა წააგავდეს და აი ეგ გოგო ძალიან თავისთავია და მართლა არავის არ ბაძავს და რაღაცნაირად მაგიტომ გამოვეხმაურე მაგ ვიდეოს რომ თითქოს რო ვუყურე ჩემი თავი გამახსენდა ჩემსკენ მე რო დავიწყე გოგოებო მე რო დავიწყე ეს საქმე ძალიან ბევრი ტალახი წამოვიდა ჩემსკენ ძალიან ბევრი აი რაღაცა დაჯგუფებასავით იყვნენ რომლებიც შემომესივნენ არ ვიცი და აღარ ვიცოდი რა მექნა მე ხან კომენტარებს ვკეტავდი საერთოდ იძულებულს მხდიდნენ ამისი და ხან ხსნიდი და ხან კეტავდი და რა ვიცი აი რაღა გამეკეთებინა არ ვიცოდი და რო ვუყურე ახლა ამ გოგოს ვიდეოს ჩემი თავიც გამახსენდა და რაღაცნაირად შევწუხდი ამ თემაზე რომ იმდენად გულწრფელად გამოდიოდა და ლაპარაკობდა რომ თან განერვიანებული რომ აი რო ვუყურებდი თან მეცინებოდა რომ საერთოდ არავის არ აკავს და თან ძალიან საყვარელი პიროვნებაა და არ შეიძლება რა ესე მართლა არ შეიძლება მართლა რავი ბავშვები ხო არ ვართ თუ ბავშვმა დაწერა ეგ არ ვიცი მაგრამ ხო არ ვართ მართლა ბავშვები თუ დიდები წერთ ამას და ჩემთან ვინც წერდნენ არ იყვნენ ისინი ბავშვები მართლა ვიცი ეგ მე რომ ბავშვები არ იყვნენ და მოდიოდნენ და ესე იგი უნდათ რომ ეს უკვე რავი არ ვიცი რა არის უნდათ რომ საერთოდ არ გამოჩენილიყავი მე ხო და მაინც ვეცადე რომ მდგომარეობიდან არც ერთხელ არ გამოვსულიყავი ღირსეულად
მე პასუხა ყველასთვის გამეგრძელებინა ჩემი საყვარელი საქმე, რომელმაც მიშველა, მე YouTube-მა მიშველა, გუშინაც ინტერნეტზე რო დარეკეს, ბოლომდე ვერ ვილაპარაკეთ კარგად. მე ისეთი რაღაცეები დამემართა ცხოვრებაში, რომ ამ გადაწყვეტილებამდე მივედი, მარტო დავრჩი და რა გამეკეთებინა არ ვიცოდი და რადგან YouTube-ში ვუყურებდი ვიდეოებს და ანუ შევხედე რომ ეს შესაძლებელი იყო, რომ მეც გამეკეთებინა და რატომაც არა. ეს არანაირი პრობლემა არ არის. დღესაც ყოველ დღე რომ ვიღაცამ გააკეთოს და მოვიდეს YouTube-ში. YouTube მაგისთვის არის. ჩემი აზრით ყველა უნდა სცადოს. სიმართლე თუ გინდათ გითხრათ, გოგოებო, ყველა უნდა სცადოს ეს საქმე. იმიტომ რომ ძალიან კარგია. მე მიყვარს და იმიტომ გონია რომ ძალიან კარგია. YouTube იმხელაა და ყველას აძლევს შესაძლებლობას, რომ თავისი თავი გამოსცადოს. პირიქით ეგ კარგია. ვიღაცები რაღაცეებს რო წერენ ხოლმე იქ, რო ეს გააკეთე, ესე გააკეთეო, ხანდახან ნერვები მეშლება ხოლმე. მე რასაც ვაკეთებ და შენ ვინ ხარ რო არ ვიცი საერთოდ, მოდი გამოდი და ერთი ვიდეო ჩაწერე და ვნახო ვინ ხარ აბა. დამანახე ერთი. რა შეგიძლია და რას გააკეთებ. ეს საერთოდ არ არის გამაღიზიანებელი, რა ვიცი. ჩემი აზრით არა. და შენ რო არა ხარ თან მაგ სფეროში და ვიღაცა რო ამას აკეთებს და იმისიც კი გშურს, რომ იმა რაღაცა გააკეთა და შენ საერთოდ ვერაფერს ვერ აკეთებ, ეს რავია, ამას რა დავარქვა რა. ვინც არის მაინც იმ სფეროში და იმას შეშურდეს, კიდე გასაგებია ეგ, რომ რავი კონკურენტად ჩათვალა ვიღაცა, მაგრამ შენ რო საერთოდ მანდ არ ახარ და უაზროდ გშურს ვიღაცისა ერევი და მთელი ამბები, რავი. ეს შენი საქმე როცა არ არის რა. აი, ვაფშე რო არ არის შენი საქმე, რატო უნდა ჩაერიო? ხო. აი არ მესმის. ხო და ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ერთ-ერთი პირველი ვიყავი მე და მაგიტო ძალიან ბევრი ტალახი წამოვიდა რა. აი ძალიან ბევრი. ეს ყველა მიცის, ვინც მომდეს თავიდანვე. ზოგმა მითხრა მერე რომ ძალიან ბევრმა მითხრა რომ ჟანა, აი ესე გავაკეთეთ, ეს მოგწერეთ, მაგრამ ეხლა ესი არ ვფიქრობთ, გამოჩნდა ყველაფერი. ბევრმა მითხრა ესეთი რაღაც. კი, დავწერეთ, მაგრამ არ ვფიქრობთ ეხლა. მაგრამ იმ მომენტში ძალიან რთული იყო. მე მოვედი ისე, ჩემით გავიყვანე გზა, შემიძლია ვთქვა ეს. ჩემზე არავის არაფერი არ უთქვას, რომ აი ვიღაცა რო დაუშვათ დაგარეკლამოს. არავის არაფერი არ უთქვა. მოვედი ჩემთვის და მოვდივარ დღემდე. და ვიბლი ესე სულ. ბოლომდე. გავიზარდე, თუ ეგ ყველაფერი მოქმედებად და ჩემზე ახლა აღარ მოქმედებს. ძალიან გამზარდა YouTube-მა, ძალიან გოგო. ამიტომ არის კაი რომ ყველამ სცადოს, ვისაც გული ეუბნება ამას, რა ვისიც საერთოდ არ არის, რა თქმა უნდა. არა, მაგრამ ვისაც ცოტათი მაინც მოსწონს, რატო არა. როგორც ჰობი, როგორც შემოსავლის წყარო, არა, იმიტომ რომ ჯერ 1000 ლარი რა არის, ხო? მე რომ მუშაობდი. ხო, მუშაობდი 1000 ლარი მქონდა. მაგის მესამედიც არ მაქვს ეხლა გოგოებო, ეხლა ამ საქმიდან მე.
და როგორ გითხრათ, რომ ეხლა თქვენ სცადოთ, იმიტომ გააკეთოთ YouTube-ი, რომ ფული გექნებათ და შემოსავალი გექნებათ. არა. რავი, ეხლა ეგრე არის. მე არ ვიცი თუ მაგალითად გამომწერები მომემატება, გამოიწერეთ ჩემი არხი, ამას არც ვამბობ ხოლმე, იმიტომ რომ ვისაც უნდა, მაინც გამოიწერს. თუ დამილაიქებთ ვიდეოს, თუ დამიწერთ კომენტარებს და წინ წავალთ, შეიძლება იყოს მეტიც, მაგრამ აი 1000 ლარზე, რავი, როდის უნდა ავიდე, არა და კაი 1000 ლარი რო იყოს, მართლა ძალიან კარგია. ალბათ ღირს უკვე რომ დაიწყო როგორც სამსახური ეგრე, მაგრამ ეხლა ვერ გეტყვით მე მაგას. არ არის ეგრე ეხლა საქმე, გოგოებო. ნამდვილად არ არის. და 1000 ლარი რო იყოს ძალიან კარგი იქნება. ჩემთვის ეს არის ჰობი. ჰობი და მანდიდან რაც მაქვს თითქოს საჩუქარივით არის ხოლმე რა, ჩემთვის ეს და მეხარჯება ხოლმე, რა ვიცი, 4 დღეში ეგ ფული. მაგრამ მაინც ძალიან მიყვარს, მაინც არ ვანებებ ხო, ხედავთ თავს და ყოველ დღე ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩემთვის, რომ კარგად ვიყო. კარგად რო ვიყო რა, ამაგიტო ვაკეთებ მაგას. ამას მიყვარხართ ძალიან თქვენ და ყველა ამიტომ აკეთებს დარწმუნებული იყავით, ვინც არის YouTube-ზე თუ ძალიან ბევრი გამომწერი არ აყავს ახლა ეგეთებიც ხო არიან, რომ რა ვიცი, 100,000-იანი ისინი აქვთ. თან ჩვენ მე მაგალითად სპონსორიც არავინ არ ამყავს. რა თქმა უნდა, მაგაზე უარს არ ვიტყვი, რომ გამოჩნდეს. ამას ისეთ რამეს რეკლამას არ გავუკეთებ. დავუშვათ, რომ აი ძალიან შორს არის ჩემგან არ მომწონს საერთოდ და ხალხს ვუთხრა, რომ ეს კარგია. არავითარ შემთხვევაში. არავითარ შემთხვევაში, მაგრამ რაც მომწონს, რატომაც არა ეხლა. იმიტომ რომ მონეტიზაციიდან ფაქტიურად არაფერი არ არის და როცა რეკლამებს აკეთებ უკვე აი ისეთ რეკლამებს არა კიდევ ამბობ, რომ ეგრევე რო ჩაასხომე, რომ ეხლა ის ამას იმიტომ აკეთებს, რომ ფული უნდა რა, რომ იშოვოს აქედან. არ მოსწონს. უბრალოდ ლაპარაკობს, რომ ხალხს აჩვენებს, ანუ რაც დაავალეს, ეგ უნდა გააკეთოს და სახეზეც ეთყობა, რომ კი არ მოსწონს, უბრალოდ ამას იმიტომ აკეთებს, რომ ფული გადაუხადეს. ეგეთი არა, რავი. ეგეც არ გავაკეთებ. ნუ მოკლედ რამდენი წელია უკვე და აქ ვარ მე არ ვიცი მე 4 წელია თუ მე 5 წელი და ფინანსურად ვერ გეტყვით, ვერ გავიმართეთ YouTube-ში. ვერა. ან 5 ვიდეო უნდა დადო 6. ვერც მოაძლევ მაგას. 6-7 ვიდეო დღეში რო დადო და კონდეს 2000-ები ნახვები შეიძლება ახვიდე ხო, მაინც ვერა ყველა 1000 ლარზე მე მგონი. არა და საქართველოში 1000 ლარზე ნაკლები ხელფასი უკვე რავი აღარ ითვლება რა ხელფასად რა ხელფასია. გავისწორეთ ჩემი თმები, ესე იგი ჩვენსა ვარცხელს რო ვისწორებ ხომ ბოლოს რამის ვაკოცო. ისე მომწონს. ახლა დაისონებიც ხო არის უკვე. TikTok-ზე ერთი საყვარელი გოგო არის, რავი, ძალიან მომწონს, რა ქვია, თაკო ქვია. პატარა საყვარელი, რა ვიცი, და მაგან იყიდა ახლა დაისონი. ხო და რავი, მე ამჭირდება ეგეთი რაღაცა ძალიან ძლიერი რა არა წავს თმას, ავიაქებენ დაისონს, მაგრამ ნახეთ რა კარგ ამისწორებს ეს 40 ლარიანი რა თქმა ახლა რომ ძალიან ჯვირი გადავიხადო გოგოებო ჩემ თმას. ესეც ყოფნის ყულულები კიდე დიდად არ მიყვარს მე. დახვეული თმა. რავი გასწორებული დამიხვევია ხოლმე კიდევაც, მაგრამ გასწორებული უფრო ასე მგონია მიხდება.
უფრო მომწონს გასწორებული თქმა. ეს რო ბზინავს კიდე, ეს არის ზეთის ბრალი, ისეთ შვისმევ. ახლა ფაბელიკიდანაც უნდა გამოვიწერო, ნუქსისას ვეღარ ვიყიდი, წამწვილია ნუქსის ზეთი. ერთი ჯერ მაქვს, თმებზე ვიზო გავმარტო. და მაგიტომ ბზინავს ეს. თან როგორია იცით? ხო ბზინავს. ხო აპრიალებს ეს. მე საერთოდ თმა ხო არ მიბზინავს. ეს ზეთის დამსახურებაა. მე მაგ დალიბრული თმები რა. დალიბრული თხელი. ხო და ის არა ქვია, როგორია იცით კი არ ამძიმებს თმას ეს ზეთი, სასწაულის ზეთია. არ ამძიმებს. თითქოს ზეთი არ გისვია. ისე კურნალობს თმას, ისე მკურნალობს. ისე აბზინვარებს, ისე ჩვენაც მაგას ვაბრალებ, რომ მაგარი მას ვიქნა ჩვენა, მაგზე თმა. შემიწყვიტა, ხა D ვიტამინსაც ხოვსო. და ესე მაქვს თმები წამოსული. ესე პატარები. აი ნახეთ. აი რა პატარა თმები მაქვს და წავედი. აბოლოთ რომ დიდ ვიდეოებს გიწერთ. 40 წუთი. ვეღარ ვითმე ტელეფონი ისე მინდა გულში რომ გადავწყვიტე რომ უნდა ვიყიდო. მაგრამ ხო გითხარით ფული მჭირდება თებერვალში და არ მინდა რომ ეგასილარი მოვაკარდეს ჩემ ბიუჯეტს თებერვალში და მარტოში უნდა ვიყიდო აუცილებლად გამოვიტანო ძალიან მინდა ტელეფონი. გულში რომ გადავწყვიტე უკვე ვეღარ ვითმე. გულში მოთვალიერებდი მაგას რომელიც მე მინდა და ძალიან კარგია რა ვიავისვენებთ უფრო ლამაზი ვიდეოები იქნება. მაღალ ხარისხში გარეთაც გადავიღებ, მაგიტო ვერ ვიღებ. მე რო გარეთ ვიღებ ვიდეოებს, თვალები მტკივდება მე თვითონ რო ვუყურებ ხოლმე ჩემ ვიდეოს. ძალიან ციმციმებს კადრი, ძალიან ძნელია მაგისი ცქერა. იმიტომ ვიღებ სულ ესე. გარეთ ვერც მოლში ვერ ვიღებ, ვერსად ვერ ვიღებ ვიდეოს, იმიტომ რომ შეუძლებელია მაგისი ყურება, ურთულესი არის თვალებისთვის. შემოგთავაზებთ უფრო ხარისხიანს. ძალიან მალე. იქით თვეში. გაკოცეთ დროებით. მიყვარხართ ძალიან. და ის გავაკეთოთ რაც გულით გვინდა. ცადოთ აუცილებლად ყველა მის, რაც გვინდა გულით. მე რო გული არ დაგწყდეს. რატო არ ვცადეთ, რატო არ გავაკეთეთ? მე ძალიან მიყვარს კოსმეტიკა, პარფიუმერია და მაგაზე ვცადე. ბევრჯერ ვცადე, ფაბელიქშიც ვიყავი, იმაშიც, ტიანდეში, სხვა კომპანიებში, მაგრამ დამღალა მაგ ყველაფერმა. მაღაზია რომ მქონდეს, კარგია. რავი, იმდენი გეგმები მაქვს გოგო, რატომაც არა, ჯერ ყველაფერი წინ არის. მაღაზია რომ მქონდეს, ძალიან კარგია ამ ყველაფრის. მაგრამ აი ესე ქსელურმა მარკეტინგმა დამღალა, ცოტა რთულია მათ მუშაობა. ყველაფერი იქნება კარგად, ჯანმრთელობას მივხედოთ. პირველ რიგში მთავარი არის ეგ და დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება. დროებით